15 წლის ვიყავი, როდესაც პირველად მოიხმარე ნარკოტიკი. Და ისეთი შეგრძნება მქონდა თითქოს ზუსტად ის ვიპოვე, რაც ჭირდებოდა და ვიპოვე თავისუფლება. Რეალურად ეს იყო ერთი დიდი ილუზია და ფსევდო თავისუფლება. Რომელმაც დაახლოებით გასტანა 5-6 წელი ჩემს ცხოვრებაში და მივხვდი რომ არა თავისუფალი, არამედ ნარკოტიკზე დამოკიდებული ვიყავ. Საკმაოდ რთული, მტკივნეული და მძიმე გზაგავიარე ამ პრობლემიდან გამომდინარე და ვფიქრობ რომ გვერდიდან ადამიანი ამას ობიექტურად ვერ შეაფასებს, ვერ შეიგრძნობს თუ საკუთარ თავზე არ აქვს გამოცდილი ანალოგიური გზა. Ანუ თუ მას არ აქვს თვითონ ეს პრობლემა გავლილი. Ისეთ მდგომარეობამდე მიყვანა დამოკიდებულებამ, სადაც დავზიანდი მე, დავაზიანე გარშემოყოფი ადამიანები, ჩემი ოჯახის წევრები, გავაფუჭე ურთიერთობები ჩემს მეგობრებთან. Ау, давкарге дро და ასე შემდეგ. Საკმაოდ ძიმე დღეები მაქვს გავლილი. Და ბოლოს მივედი იქამდე, რომ იმედი, რომ შეიძლებოდა რამე შემეცვალა და ნორმალურად ჯანსაღად მეცხოვრა, აღარ მქონდა. Მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, დღეს ბედნიერი ვარ და მადლიერი ვარ, რომ ყველანაირი ნივთიერებისგან, რომელიც ცვლის ხასიათს და ცნობიერებას, სუბთავარ 7 წელი და 9 თვეა. Რაც გაძლევა. Რაც ჩემთვის ძალიან დიდი საჩუქარია და ვფიქრობ, რომ TEDx-ი არის ჩემთვის დღეს საშუალება, რომ რაც გარკვეული საკუთარი გამოცდილება გავაზიარო, რომელიც შეიძლება ადამიანებს გამოადგეთ ხოლმე. დამოკიდებულებაზე, როგორც პრობლემაზე, ბევრი სხვადასხვა მოსაზრება არსებობს. Და არსებობს გარკვეული სტერეოტიპები, რომელიც საკმაოდ მცდარია და ადამიანებს უშლით ხელს, რომ ერთმანეთს დაეხმარონ. Ან თვითონ იმ ადამიანს, ვისაც პრობლემა აქვს, აღიქვას თუ რა მდგომარეობაში იმყოფება რეალურად და შეუძლია თუ არა რამე შეცვალოს. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ინფორმაცია და ამ კუთხით ცნობიერების ამაღლება მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ბევრი ადამიანის ცხოვრება შეიცვალოს უკეთესობისკენ. Სხვათა შორის, საქართველოში ოფიციალური და არაოფიციალური მონაცემებით ყოველ მესამე ოჯახში გვხვდება დამოკიდებულების პრობლემა. Თვითონ დამოკიდებულება საკმაოდ მრავალფეროვანია, არ არის აუცილებელი ნარკოტიკზე იყოს მაინდამაინც ადამიანი დამოკიდებული. Ეს შეიძლება იყოს ალკოჰოლი, ეს შეიძლება იყოს აზარტული თამაშები, ეს შეიძლება იყოს ტოქსიკური არაჯანსაღი ურთიერთობები და ამაზე მიჯაჭვულობა. Და ასე შემდეგ, ანუ მიჯაჭვულობა ნებისმიერ რამეზე, რაც ადამიანს მოუტანს ზიანს. Და მით უმეტეს, როცა ადამიანს უნდა რომ გაჩერდეს, მაგრამ ვერ ჩერდება. ერთ-ერთი ესეთი მოსაზრება არსებობს და სტერეოტიპს დავარქმევ, რომ დამოკიდებულება არის არჩევანი. Რომ ადამიანმა, ვინც დღეს მიჯაჭვულია მაგალითად ნარკოტიკზე, ეს აირჩია გაცნობიერებულად. ვფიქრობ, რომ ადამიანი ამას არ ირჩევს იმას, რომ დაზიანდეს, იწვალოს, დააზიანოს გარშემომყოფები და ეს პრობლემა მომაკვდინებელია. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა ამ პრობლემიდან გამომდინარე და ამას არავინ გაცნობიერებულად არ ირჩევს. Ჯერ კიდევ 1955 წელს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ დამოკიდებულება აღიარა როგორც
ქრონიკული, პროგრესირებადი და მომაკვდინებელი დაავადება. Და ერთ-ერთი ვერსიით ეს პრობლემა ყალიბდება ღრმა ბავშვობაში. Ანუ ეს ძალიან საინტერესო მომენტია, რომ რეალურად პრობლემა ნარკოტიკის მოხმარების შემდეგ კი არ იწყება. Problema ადამიანს უკვე ჰქონდა. Anu, ეს პრობლემა არის პირველადი. Და ადამიანს შინაგანი მზაობა ჰქონდა, რომ ის მიჯაჭვულიყო რაიმე ნივთიერებაზე თუ ქმედებაზე და ასე შემდეგ. Ანალოგიურად არც მე არ ამირჩევია ის გზა, რა გზაც გავიარე. Ნარკოტიკი არის თუნდაც ალკოჰოლი, თუნდაც აზარტული თამაში არის საშუალება, რომ ადამიანი გაექცეს საკუთარ თავს, გაექცეს რეალობას, შეივსოს შინაგანი სიცარიელე, გაყუჩდეს ესე ვთქვა და რაღაცა გარკვეული ზვარდისფერი სათვალეები გაიკეთოს, რეალობა შეცვალოს. Anu, problema ადამიანის შიგნით არის, მის აზროვნებაში, მის სულიერ მდგომარეობაში, მის ფსიქიკაში, ფიზიკურ მდგომარეობაში და არა კონკრეტულად ნარკოტიკში ან ალკოჰოლში. Არიან ადამიანები, ვინც ხანდახან მოიხმარენ ალკოჰოლს, არიან ადამიანები, ვინც ამით ცხოვრობენ და ამის გარეშე არ შეუძლიათ ნორმალური ფუნქციონირება. Არსებობს ასევე მოსაზრება ესეთი და ბევრი ადამიანი მინახავს, ვინც ცდილობს, რომ იპოვოს გამოსავალი შემდეგნაირად. Მაგალითად, დაიწყოს რაღაც სპორტული ცხოვრება და ივარჯიშოს ორშაბათიდან განსაკუთრებით. Და ცდილობს, რომ ფიზიკურად მოყოჩაღდეს და დადგეს ახალ გზაზე, ან დასაქმდეს და სულ დაკავებული იყოს, ან დაოჯახდეს, ან რაღაცა, არ ვიცი, ფინანსურად კიდე უფრო მეტი ფული ქონდეს და ასე შემდეგ. Მაგრამ სამწუხაროდ ეს გამოსავალი არ არის. დამოკიდებულება კომპლექსური დაავადება არის, რაც მოიცავს ადამიანის ფსიქიკას, სულიერ მდგომარეობას, ფიზიკურ მდგომარეობას და ეს ყველაფერი აისახება შემდეგ სოციალურ ცხოვრებას. Არ ვიცი დღეს რამდენად გვეყოფა დრო, რომ უფრო დეტალურად აღვწეროთ, რას ნიშნავს ეს ფსიქიკა, სულიერი და ფიზიკური პრობლემა და რატომ არის, რომ ეს პრობლემა ხელს უწყობს ადამიანს, რომ მიეჯაჭვოს რაღაცას. Ну, ორი სიტყვით რო ვთქვათ, დამოკიდებულ ადამიანებს აერთიანებს ბევრი საერთო ხასიათის დეფექტი, როგორიც არის ჰიპერსენსიტიური შინაგანი სამყარო, ანუ საკმაოდ ემოციურები არიან და მოვლენებს ძაფრად აღიქვამენ. გადაჭარბებული აზროვნება, ანუ სულ ფიქრში და ფიქრში ატარებენ დროს და ხან მომავალში არიან, ხან წარსულში და უჭირთ აწყოში დარჩენა. ეგოცენტრული ხასიათი. შინაგანი სიცარიელე, ეს ძალიან საინტერესო მომენტია. ყველა ადამიანი, ვინც დამოკიდებული არის, ამის იდენტიფიცირებას ახდენს მარტივად, რომ ესე იგი მოხმარებამდეც სულ თანდაზდებ და შეგრძნება, რომ რაღაცა არ ყოფნის. შინაგანი სიცარიელე აქვს, ან მუდმივად არ ყოფნის. რამდენ ადამიან შორისაც არ უნდა იმყოფეს, მაინც მარტოობას გრძნობს. მათი ფიზიკური სხეულიც განსხვავებულად არის მოწყობილი, ნივთიერებათა ცვლა სულ სხვანაირად მოქმედებს. მათ როგორც კი მათ ორგანიზმში მოხდება ნივთიერება, რომელიც ცვლის ხასიათს, ლტოლვა, რომ გაიმეოროს მოხმარება, გაცილებით უფრო მაღალი არის, ვიდრე ადამიანებს შორის, ვისაც ეს პრობლემა არ აქვს. ამას ეგრეთ წოდებულ ფიზიკურ ალერგიას ეძახიან ამ სფეროში. Მოკლედ, ყველაფერი მათი შინაგანი სამყარო, ფიზიკური სხეული ხელს უწყობს მათ, რომ ისინი გახდნენ რაღაცაზე დამოკიდებული. და ნარკოტიკი კი იმ მომენტში ხდება მათი რაღაც საშველი, ესე ვთქვათ, რა. გამოჯამრთელება ხდება შესაბამისად კომპლექსურად, ადამიანი მუშაობს საკუთარ თავზე სიღრმისეულად, მის სულიერ სამყაროზე, მის ფსიქიკაზე და ასე შემდეგ და კომპლექსური გამოჯამრთელება შესაძლებლობას ხდის, რომ ადამიანი სრულყოფილად, ხიზლად ცხოვრობდეს ამ სამყაროში და არა დააზიანოს, არამედ გამოადგეს სხვა ადამიანებს, ანუ რადიკალურად შეცვალოს ყველაფერი.
და ამისთვის არ იქნება საკმარისი არც წამალი, არც უბრალოდ სპორტი, ან რაღაცა ნებისყოფა. Და აი გამიგია რომ მამას უთქვია ერთ-ერთი ადამიანი მშობელს რომ აი ახალ მანქანას უყიდი და იქნებ ეხა რაღაცა გახალისტეს და აღარ დაიწყოს მოხმარება, აღარ გააგრძელოს. Ან აი ცოლი მოყავს და შო ალბათ დაამთავრებს ეხა. Realurat მისი ხასიათი წლების განმავლობაში ყალიბდებოდა ბავშვობა და ასე შემდეგ და ესე არ იცვლება ერთ წამში. Ხო, ну კიდე ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი შეხედულება არსებობს, რომ ყოფილი ნარკომანი არ არსებობს. Ანუ ის აუცილებლად დაუბრუნდება მოხმარებას და გააგრძელებს იმას, რაც წაკეთებდა. Ну, ამ მომენტში თქვენთვის ოცხალი მაგალითი მე ვარ, ვინც ყოფილი ნარკო მომხმარებელი არის და რა ვიცი, არ მაქვს სურვილი რომ დაუბრუნდე მოხმარებას. მიუხედავად იმისა, რომ აქ ტაქსით მოვედი და ტაქსის ძღოლს ვეუბნებოდი, რომ დაახლოებით 500-600 კაცი იქნება, მსმენელი მეთქე, ხშირად არ გამოვდივარ ეს სახალხო არ საუბრობ ხოლმე და მეთქე ნერვიულობ თქო რა და 100 გრამი ჩაარტყიო და ისე ელაპარაკებო, რომ შენ თვითონ გაგეკვირდებაო რა და დღეს მაქვს საშუალება, რომ 100 გრამი არ ჩავარტყა და ისე გამოვიდე და გაგიზიაროთ ნებისმიერი რაღაც. ხო, შესაბამისად ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, ყოფილი ნარკომოხმარებელი, ყოფილი აზარტული მოთამაშე, ლუდომანს ეძახი, ანუ მას ყოფილი ალკოჰოლზე დამოკიდებული არსებობს და ჩემს გარდა საქართველოში საბედნიეროდ უკვე ბევრი ცოცხალი მაგალითი ყავს რეალურად ასობით. მე პირადად გამოსავალი საქართველოში ვერ ვიპოვე, თავის დროზე ყველაფერი ვცადე, ფსიქოლოგი, ფსიქიატრი, მონასტერი, სპორტი, ორშაბათიდან დავრბოდი კუსტბაზე. რაც ყველაფერი გავაკეთე, რაც კი შეიძლებოდა რომ გამეკეთებინა, მაგრამ ნუ ნებისყოფა დაფიცება, არ ვიცი. სინდისე მაგდებდა გარშემო ხალხი რომ აი რაღაც. მაგრამ არ მიშველაფერ. გამოსავალი ყოვე საზღვარგარეთ, სადაც გავიცანე 12 ნაბიჯის პროგრამა. 12 ნაბიჯის პროგრამა რეალურად უძველესი პროგრამა არის, 1924 წლიდან მოდის და ორიენტირებული არის ადამიანის სულიერ განვითარებაზე. და ამ პროგრამის გარშემო არიან ჩართულები ზუსტად ისეთი ადამიანები, ემოციური თვალსაზრისით ვიძახი, არ ანუ სქესის და რელიგიის მიუხედავად, ანუ ზუსტად იგივე ადამიანები, როგორც ვარ მე. ანუ მათ ზუსტად იციან რას განვიცდი, ზუსტად იციან რა გავიარე, ესმით და მიიღებენ ისეთად როგორც ვარ. 12 ნაბიჯის პროგრამის პირველი ნაბიჯი იწყება კაპიტულაციით. ანუ რეალურად ბრძოლა კი არ არის გამოსავალი ამ შემთხვევაში, პირიქით. აღიარება და დანებება, რომ მე ვერ მართავ ჩემს პრობლემას, ვერ მართავ ჩემს ცხოვრებას და მჭირდება დახმარება ძალისგან, რომელიც უფრო ძლიერია ვიდრე მე ვარ. ეს ძალა იმალება ამ გაერთიანებაში, ეს ძალა იმალება იმ ლიტერატურაში, რასაც ეს პროგრამა ადამიანებს თავაზობს, ახალ სულიერ პრინციპებში და ასე შემდეგ. ეს პროგრამა ადამიანს აძლევს საშუალებას რადიკალურად შეიცვალოს, ანუ უარი თქვას იმ ძველ ინფორმაციაზე, შეხედულებებზე, რომელმაც კრახამდე მიიყვანა და დანერგოს ახალი შეხედულებები ცხოვრებისა. როგორც კი საქართველოში დაუბრუნდი, ეს ორი გარდამტეხი მომენტი მოხდა ჩემ ცხოვრებაში. პირველი რომ გამოსავალი ვიპოვე, მეორე მივხვდი რომ ჩემი გამოცდილებით შეიძლება და ბევრი ადამიანი გადამერჩინა. მიუხედავად ისა, მეუნებოდა არ წახვიდე საქართველოში, არაფერი არ არის, ჩამოვედი და ერთი თვის უფთა ვიყავი ფხიზელი, როცა დავიწყე ამ გზის გაყვალვა. 5 წლის წინ ჩამოვაყალიბე ორგანიზაცია, სახელი გამოსავალი დავარქვი. ეს არის სარეაბილიტაციო ცენტრი, დღეს 4 ცენტრი, სადაც ასობით ადამიანმა უკვე იპოვა გამოსავალი. და ბოლოს მადლობა რომ მომეცა საშუალება გაგიზიაროთ გამოცდილება. ვფიქრობ რომ ინფორმაციის ამაღლება ერთ-ერთი იარაღია იმისთვის რომ ხვალ ადამიანებს დავეხმაროთ და მინდა მიუმართო ახლობელ ადამიანებს რომ იცოდეთ რომ ეს ადამიანები ძალით არაკეთებენ იმას რაც წაკეთებენ. უყვარხართ, მაგრამ
arăuc ce să vom își îndugomare obaru șezlon jansaki urtieto. Mecem tăuză vire pasuhiz geblubas, rom cavaketo elaperi, rom es cu Canada es problema, tăuzra țin, da găxodet rom camusavale n-am duilat arsul. Mulțumesc.